რობამ დაამტკიცა რომ სრულად უუნაროა მოახერხა ასეულ მილიონობით გარღვევის მიღწევას ბიუჯეტში მოახერხა ის რომ მისდება მუშაობა მოახერხა ის რომ ეკონომიკის სრული სტაგნაცია და ეს არ არის მხოლოდ სტატისტიკა ეს არ არის მხოლოდ ჩვენი სტუმრობა ჩვენ შეგვიძლია დაპარკო მცირე ბიზნესის წარმომადგენლებს მაღაზიების მეპატრონების ვაჭრობა არის შემცირებული შეიძლება შეხება საგარეო პოლიტიკის მიმართულებით ჩვენ ხედავთ სრულ უუნარო პოლიტიკას უსურ პოლიტიკას იმფონზე როდესაც რუსეთის ფედერაცია აგრძელებს თავის აგრესიას ოკუპაციის ხაზის გადმოწევას ამისანაცვლოდ შიშარა ძალიან შიშნარევი მიმართულება და პოზიცია გააჩნია საქართველოს მთავრობას ეს არის მთავრობა რომელმაც ვერ მოახერხა რომ ქვეყანაში ეკონომიკა გაზრდილიყო იმ პარამეტრებით როგორც თავად ქონდა დაგეგმილი ეს არის მთავრობა რომელმაც ჩააგდო ბიუჯეტი ეს არის მთავრობა რომელმაც ყველა მიმართულებით გააუარეს ამ მდგომარეობა შესაბამის რა თქმა უნდა ჩვენ მთავრობას ხარს არ დაუჭერთ მაგრამ შეკითხვები გვექნება გვაინტერესებს ამ ერთი წლის განმავლობაში რას ფიქრობენ მინისტრები იმის შესახებ როგორ იმუშავეს და მომავალში თუ აქვთ რაიმე მაინც ახლა რაღაცა ხედვა მაინც რომელიც საქართველოს ეკონომიკას იმ ციხიდან გამოიყვანს რომელიც სამთავრობომ შეიყვანა იმ ეკონომიკურ გუნდს, რომელმაც 700 მილიონიან გარღვევამდე მიიყვანა ბიუჯეტი, რომელმაც ეკონომიკური ზრდა კი არა, პირიქით ეკონომიკური კლება მოიტანა ქვეყანაში, რომელმაც სამუშაო ადგილები შეამცირა ქვეყანაში, რომელმაც ინვესტორები კი არ მოიზიდა, პირიქით ინვესტორები დაუკარგეთ ამ წლის მანძილზე, მე ნამდვილად ვერ დაუჭერ ხარს და მართლა მეგონა რომ ახალი პრემიერ-მინისტრი ეკონომიკური მიმართულებით ძალიან რადიკალურ ცვლილებებს მოახდენდა. იგივე ფინანსთა მინისტრი ჩვენ გვახსოვს რომ ორი თვის წინ გვეუბნებოდა რომ არანაირი პრობლემა ბიუჯეტს არ აქვს და ეხლა აღიარა რომ თურმე დანაკლისი შემოსავლების თვალსაზრისით ბიუჯეტს აქვს. ამიტომ ძალიან კონკრეტულ სასახარო ჩვენ ხარს ვერ დაუჭერთ.